მშვიდობის და ბატონი და კლიმატური მოწყენებისთვის ძალიან რთულ თემაზე კი ვსაუბრობთ, მაგრამ გახშირდა თუ ეს რაღაც ემოციური ფონი იწვევს იმას და პრესის დაინტერესება ამ საკითხებით, იმიტომ რომ მართლაც ფაქტიურად ყოველ კვირას გარდაიცვალა ადამიანი ოჯახი უჩივის ექიმის, გარდაიცვალა ახალგაზრდა კაცი, არაკომპეტენტური სამედიცინო მომსახურების გამო ოჯახი უჩივის, დაწყებულია გამოძიება. ეს ინფორმაცია გახდა რაღაც ყოველდღიურობის შემადგენელი ნაწილი. რისი ბრალია? მადლობთ სტუდიაში მოწვევისათვის. მართლაც უკიდურესად მნიშვნელოვანი საკითხია ჯანდაცვა, მისი სერვისები, მისი წარმო, სერვისის ხარისხი, რამდენად ხარისხიანად არის წარმოებული ეს სამედიცინო სერვისი. თუმცა სანამ ხარისხზე ვიტყოდით და სანამ ვილაპარაკებთ თქვათ თვითონ ამაზე, როგორ შეიძლება ეს შეფასდეს, ალბათ რთულია ახლა ამაზე პასუხის გაცემა, რაც თქვენ კითხვა დასთ. იმიტომ რომ სამწუხაროდ არ არსებობს, ჩვენ ქვეყანაში არ არსებობს სისტემატური შეფასების მეთოდოლოგია და საერთოდ სისტემა იმისა, რომ შეაფასებდა ჯანდაცვის მიწოდება, როგორ წარმოებს, რამდენად ხარისხიანია, რამდენად ადეკვატურია, რამდენად არ არის ადეკვატური, რამდენად ზედმეტად ხდება რესურსის მოხმარება თუ არა, საკმარისად ხდება ამ რესურსის მოხმარება თუ საერთოდ არასწორად ხდება ამის მოხმარება. ანუ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი სამედიცინო სისტემა ესე ბრმად მიდის მომავალში. სამწუხარო რეალობა ის გახლავთ, ალბათ ერთეული კლინიკების და ერთეული ვთქვათ ექიმების, ეს რა თქმა უნდა ყველას მთლიანად არ ეხება მთელ სისტემას, მაგრამ ძირითადი პრობლემა გახლავთ ის, რომ არ არსებობს რაღაც ეს ეროვნული პოლიტიკა, რომელიც განსაზღვრავდა სამედიცინო მომსახურების ხარისხს, უზრუნველყოფდა ამ ხარისხს, შექმნიდა მოტივაციურ სისტემას ისეც, რომელიც უზრუნველყოფდა, რომ ხარისხიანი სამედიცინო მომსახურება ჩატარებულიყო. ყოველ კვირას ხედავდით უბრალოდ, როგორც ჩანს, დამთავრდა ახლა ეს ეტაპი ჩვენი ქვეყნის განვითარებაში, ახალგაზრდა სამეცნიერო პრეზიდენტი დადიოდა, ექიმებს ხვდებოდა, გაჩვენებდნენ აპარატურას, რომელსაც ჩვენ არა ვართ სპეციალისტები, მაგრამ თვითონ ექიმები ამბობდნენ, რომ ასეთი საავადმყოფო ის ვიღაცა გერმანიაში მუშაობდა და იქაც არ მქონია ესეთი პირობები, საფრანგეთში მუშაობდა, ასე შემდეგ. თუ ყველაფერი ესე კარგად არის, მაშინ ყველაფერი ასეც უნდა რატომ არის? ეცით რა შეასაქმე, ხო, ჯანდაცვის სისტემა თავისთავად არ შედგება მარტო საავადმყოფოთი და მარტო აპარატურით, რა თქვა, ესე შეიძლება განხილული იქნას როგორც მისი სტრუქტურის ერთ-ერთი სტრუქტურის ნაწილი, რა თქვა, და ეს უნდა პასუხობდეს იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომლებიც არის ჩამოყალიბებული შექმნილ თესოფლიოში. მათ შორის შედის აპარატურა, შენობანაგებობები, ექიმები, მათი კვალიფიკაცია, აი საინფორმაციო სისტემა, რომელთაც ოპერირებს ესა თუ ის სამედიცინო დაწესებულება. შემდგომი ნაწილი გახლავთ ასევე, რომელიც უკიდურესად მნიშვნელოვანია, ეს არის პროცესი, როგორ მიმდინარეობს თვითონ სამედიცინო ჩარევა, სერვისი, მკურნალობის პროცესი თუ დიაგნოზის დასმის თუ მკურნალობის, და რომელიც ასევე უნდა შეფასდეს, და გახლავთ მესამე ნაწილი, პირობითად გამოყოფილი, ეს არის შედეგობრივი ნაწილი, რა შედეგები დგება. საქართველოში სამწუხაროდ არც პირველი, არც მეორე და არც მესამე სისტემატურად არ ფასდება. იცით, პრობლემა იმაში გახლავთ, რომ ეს ხარისხი, ჯანდაცვის ხარისხი და ხშირად მოხმარებადი ტერმინი გახდა, რომ არის სერიოზული რისკი, რომ ეს კლიშედ იქცეს ისე, რომ წარმოდგენაც არ ჩამოყალიბდეს, რას ნიშნავს სინამდვილეში სამედიცინო მომსახურების ხარისხი. ეს ჯანდაცვის ხარისხი რამდენადაც მოხდები არის რაღაც საერთაშორისო ცნება, ხო? ეს ქართულებს არ მოგვიგონია თავის დავაცხადე, ეს ყველგან არის და რაღაც შეფასების კრიტერიუმებია. რა თქმა უნდა, არსებობს როგორც პირველ, როგორც სტრუქტურულ, ისე პროცესუალ და ისე შედეგობრივ ნაწილში არის სამივე ნაწილში კრიტერიუმები, შემაფასებელი კრიტერიუმები, რომელიც საკმაოდ ზუსტად ზომავს ჩატარებული მომსახურების ხარისხს. და შესაბამისად მნიშვნელოვანია ამ კრიტერიუმების ცოდნა, დანერგვა იმ საინფორმაციო სისტემის ქონება, რომელიც უნდა იყოს ყველა საავადმყოფოში თუ სხვა დაწესებულებაში სამედიცინო, და შემდგომ უნდა მუდმივი ანალიზი ჭირდებოდეს. უნდა იყოს ცნობილი ყველასათვის, თუ რა ინფორმაცია არის საჭირო და როგორი ტიპის ინფორმაცია უნდა არსებობდეს. და უნდა ხდებოდეს მუდმივად. ეს რა ხარისხი, სამედიცინო მომსახურების ხარისხი, ეს მუდმივი პროცესი. ხარდია. ის არ უნდა წყდებოდეს არასოდეს. და ეს არის განუყოფელი, როგორც. კარგი, რა ხარისხის არის მაშინ საქართველოში სამედიცინო მომსახურება? აი თქვენ ან თული შესაფასებელია თქვათ, თუ რამოდენიმე კვლევას, რომელიც ამ მიმართულებით ტარდებოდა თქვათ, დააკვირდებით, ხშირ შემთხვევაში ეს არის ძიმე სიტუაცია და თუ თქვათ შევადარებთ, რა რაღაცას უნდა შეადარო, რაღაც სტანდარტს, რა თქვათ, იყო ჩატარებული გარკვეული კვლევები, რომელიც უჩვენებს, რომ საკმაოდ ხშირ შემთხვევებში და საკმაოდ ხშირი შემთხვევა, სადაც 75-დან 80%-ამდე აღწევდა გამოკვლეული შემთხვევებისა, იყო
დევიაცია, გადახრა იმ საერთაშორისო სტანდარტებიდან, რომელსაც არის მიღებული. მაგალითად, პნევმონიის კურნალობა, არა, ფილტვების ანთერპი. ან თქვათ სხვა რომელიმე პოსტოპერაციული თქვათ შემდგომი მეთვალყურეობა პაციენტებისა. ეს მეთოდოლოგიები, რომელიც საქართველოში გამოიყენება, განსხვავდება, მნიშვნელოვნად განსხვავდება იმ დასავლურ სტანდარტებს და მეთოდოლოგიებს. თუ არესისკენ განსხვავდება, ალბათ. თუ არის. სავარაუდოდ, ალბათ, არესისკენ, იმიტომ რომ ის მეთოდოლოგიები და სტანდარტები არის საკმაოდ ესეთ უკეთეს შედეგებზე დაფუძნებული, ჯერ ისევ დაფუძნებული ინდიკაციებზე, რომელიც მილიონობით თქვათ შემთხვევის შედეგად თქვათ იქნა შესწავლილი და ჩამოყალიბებული. ამიტომ ესეთი ტიპის კვლევები უჩვენებენ ხოლმე, რომ მდგომარეობა არც ისე სახარბიელო ამიტომ. ბატონო ეკლე, არსებობდა მოსაზრება და ეხლაც არსებობს ეს მოსაზრება, რომ საქართველოში საკმაოდ კარგი ექიმები არიან. თუმცა, ну, ის რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ პრინციპში, რა, ადასტურებს, რომ ეს სიტუაცია გარკვეულწილად ეთყობა ან შეიცვალა, ან თავის დროზე ვწდებოდით, ან ახლა ვწდებით, სამი ვარიანტი. არა, რა თქმა უნდა, არიან ძალიან კარგი ექიმები, ევროპული კლასის, შეიძლება მსოფლიო კლასისაც არიან ეს ექიმები, ან და ჩვენ ბედნიერებართ ეს ექიმები არიან და ალბათ მათზე დგას მთლიანად მთელი სისტემა, მინდა ვთქვა, და ეს ერთეულები არიან სამწუხაროდ ესეთები. მაგრამ იცით რა შესაძლო სახელმწიფომ ქვეყანამ უნდა იზრუნოს იმისათვის, რომ ექიმი მუდმივად ვითარდებოდეს, მუდმივად იყოს ჩართული იმ პროცესებში, რომელიც ხდება ჯანდაცვისთან, მედიცინის განვითარებასთან ერთად. იმიტომ რომ მედიცინა იმდენად სწრაფად განვითარებადი დარგი გახლავთ, რომ ნუ პირდაპირ დათვლილიც არის, რა, მაგალითად ექიმმა უნდა წაიკითხოს დღეში, რომ მიყვეს, რომ არ ჩამორჩეს მედიცინის განვითარებას, ექიმი უნდა ეკითხულობდეს დღეში სადღაც 5-დან 10 სტატიამდე მაღალ იმპაქტ ფაქტორის მქონე ჟურნალიდან. ეხლა ხო ხვდებით, რომ ეს ძალიან სერიოზულია, ეს მაღალ იმპაქტ ფაქტორის მქონე ჟურნალები, ეს არ არის მონღოლეთის და მისი რა ქვია ანგოლის ჟურნალები, ეს გახლავთ ამერიკის შეერთებული შტატების, ევროპის სამყარო ქვეყნების. ანუ ჩვენ ჩამორჩენა გვაქვს პრინციპში რეალურად და ჩვენი ექიმების კლასი უკვე აღარ აკმაყოფილია. იცით რა, იცით ეს ისე და ისე, თუ ექიმს არ შეუკვნით ამ გარემოს, რომ ისინი განვითარდნენ, მოდი არ შეუკვნით. არა, მე ექიმებს კი არ ვაბრალებ, მე მაინტერესებს გავიგოს სადა ვართ. ეს ექიმების ბრალია, სახელმწიფოს ბრალია თუ ჟურნალისტების, ეს თალკი საკითხია. უბრალოდ დღეს ადამიანს უნდა ეშინოდეს ექიმთან მისვლა თუ არ უნდა ეშინოდეს მარტივად რომ. ო, ესე დაყენება საკითხია. ვართულია უნდა შეიძლება ალბათ არ უნდა არ ნაცნობებიდან ანუ ისე საჭიროებიდან გამომდინარე მე აღმოჩინე რომ ჩვენ ისე ვიქავართ ხო რომ თქვა თითქოს შეიქმნა რაღაცა სხვა სისტემა ჯანდაცვის მაგრამ როდესაც რაღაც აქტივდება მაინც იწყებ ნაცნობებში რეკვას კარგი ქიმს ხوارიცნობ თქვა არ ვიცი მუხლის თუ პირობითად ხო ან გულის კარგი ქიმს ხوارიცნობ ან ყელის კარგი მაინც ვეძებთ ანუ ისე რომ პირდაპირ ადგი ადამიანი და პოლიკლინიკაში მიხვიდე უბრალოდ ჩაოლებრივად ანუ ადგილის და სასხურებელი ადგილის ამას მაინც არ შვებით ვეძებთ რაღაც ნაცნობებს, მეგობრებს და ასე შემდეგ, რაღაც ეს რეკომენდაციები. ეხლა ბუნებრივია ალბათ საერთოდ სამედიცინო სფეროსთვის ეს, მაგრამ მაინც რთულია ეხლა ადამიანებისთვის, ვინც სოფლებში ცხოვრობენ, ვისაც თქვათ ნაკლები ნაცნობები ყავთ ან არ ყავთ ნაცნობები სამედიცინო სფეროში, იმათვის ხო ძალიან რთულია ორიენტირება. კი, აბსოლუტურად. საერთოდ მოსახლეობის უმეტესი ნაწილისთვის რთულია ორიენტირება, იმიტომ რომ არ იცი ან რა პროდუქტია ეს, ამიტომ არის განსხვავებული ჯანდაცვის ბაზარი, თქვა სხვა ბაზრისგან. არ იცი რა პროდუქტს ყიდულობ. იმიტომ რომ როგორი უნდა იყოს, როცა მინდიხარ და ყიდულობ სიტყვაზე რა. ფეხსაცმელს ისიცი როგორი ფეხსაცმელი ჭირდება და როგორი სერვისი უნდა იყიდო ჯანდაცვის, შენ არ იცი, იმიტომ რომ არახარ ამაში გაწნობერები. თუმცა მე ურჩევდი ყველა მოქალაქეს, რომ უფრო მეტად ჩაერთოს თავისი დაავადების მართვის და გადაწყვეტილების მიღების პროცესში. დღეს საბედნიეროდ არის უამრავი ინფორმაცია ინტერნეტით, შეიძლება მათ დაავადების შესახებ ბევრი რამ შეისწავლონ და ბევრი კითხვები დაუსვათ. თუ საკუთარ თავს ჩვენ თვითონ უყურნალოთ. არა, მაგას არ ვამბობ, მაგის ამაგ რეკომენდაციას ვერ გავწევ. უბრალოდ ბევრი კითხვები დაუსვან ექიმებს, თუ რამდენად თანამედროვეა ის ჩარევა, რომელსაც ის მას უწევს, რამდენად მტკიცებულებზე დაფუძნებულია, თქვა, რამდენად მიყვება იმ მეთოდოლოგიებს დღეს, რომელიც არის სოფლიოში და ასე შემდეგ. ხშირად აი განსაკუთრებით რაღაც რთული დაავადები, არ ვიცი თუ სწორი ტერმინია, მაგრამ მაგალითად ონკო დაავადებების შემთხვევაში ძალიან ხშირად მომისმენია საქართველოს სამწუხარო ძალიან გავრცელდა ეს დაავადები, ეს კიდე ცალკე თემაა, მაგრამ ხშირად მომისმენია, რომ აი საქართველოში გამისვეს დიაგნოზი, მაწვალეს რაღაცა მეორე გაყიდა ამ ოჯახმა ყველაფერი წაიყვანეს სადმე თურქეთში ან რუსეთში ან სადმე ნუ უახლოეს ქვეყნებში ძირითადად და აღმოჩნდა რომ დიაგნოზი იყო არასწორი, სრულიად სხვა მკურნალობა იყო საჭირო და ასე შემდეგ. ძალიან გახშირდა ეს, თუ ეს ისევ და ისევ ძიმე მოსასმენი იყო, იმიტომ გონია რომ გახშირდა. არა, გახშირდა, ალბათ გახშირდა იმის გამო რომ ვთქვათ საშუალებაში ვისაც უჭდება რომ მივიდეს საკმაოდ ხშირად ხდება ხოლმე ესეთი
სამწუხაროდ ამის სტატისტიკა არ გვიწარმოებია ჩვენ სამსახურს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როგორც ჩანს, მეც ხშირად მესმის ესეთი პრობლემა, უცხოეთში ეუბნებიან, რომ რატო ჩაგიტარეს საერთოდ ამდენი მკურნალობა, ხშირ შემთხვევაში ძვირადღირებული და არა მარტო ძვირადღირებული, არამედ ძვირადღირებულს საზიანო ვთქვათ ორგანიზმისაც. ესეც სერიოზული პრობლემაა და სწორედ იმის გამოა, რომ არ არის მთლიანად ქვეყანაში ჩამოყალიბებული ჯანდაცვის ხარისხის პოლიტიკა. როგორ უნდა იყოს, რა უნდა იყოს, როგორი სტიმულების სისტემა უნდა არსებობდეს, როგორ უნდა იზომებოდეს, რა მაჩვენებლებს უნდა აკმაყოფილებდეს ესა თუ ის სამეცნიერო მიწოდებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს არის ეროვნული დონეზე გადასაწყვეტი საკითხები. ეხლა გასაგებია, რომ არ შეიძლება ყველგან ერთნაირი იყოს ხარისხი. ნუ ყოველთვის ვარირებს ის საავადმყოფოდან საავადმყოფოდან და ექიმიდან ექიმამდე და ასე შემდეგ. მაგრამ არსებობს ასევე ეროვნული მაჩვენებლები, რომელიცაც გასაშალოებული მაჩვენებლები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ეს თუ ის ექიმი თუ ესა თუ ის სამეცნიერო დაწესებულება. ასეთი მაჩვენებლებით გაცილებით ადვილია ხოლმე გადაწყვეტილების მიღება პაციენტისათვის, რომელი კლინიკა შეარჩიოს მაგალითად. არა ბიძაშვილის თუ მეზობლის ნათქვამით, რომ ის ექიმი ძალიან კარგია და ის ექიმი ისე რა, არამედ თქვათ იმ რეალური ობიექტური კრიტერიუმებზე დაყრდნობით, რომელიც შეიძლება. და ეს მთელ მსოფლიოში ესეა, განვითარებული ქვეყნები აცხადებენ, პირდაპირ გამჭვირვალეა და მონაცემებს, სხვადასხვა მონაცემებს. ეს რეიტინგების სისტემა. რეიტინგების სისტემა, რომელიც თავისუფლად შეუძლებს შევიდნენ და არჩიონ. რატო არ უნერგავთ მაშინ ამ სისტემას? თუ კი ეს არსებობს, აპრობირებულია, იცით როგორ უნდა გაკეთდეს ალბათ, ხო? არა მარტო თქვენთან ახლა ალბათ რა. არიან ქვეყანაში ადამიანები, რომლებმაც იციან, შეუსწავლიათ ეს რა უშლის ხელს ამ სისტემის ჩამოყალიბებას. მესმის რომ რთულია, შრომატევადია, ალბათ საკმაოდ ფინანსებთან ასაზის დაკავშირებული, მაგრამ საბოლოო ჯამში ხო 22 წლის გოგო მშობიარობის გამო გარდაიცვალა. წარმოუდგინე 5 წლის გოგო მოუკვდათ ერთითვის წინ დაახლოებით გლანდების ოპერაციის დროს. Ну, вот, როდესაც მოდის ეს ახალი ამბები ამ ლენტაზე, რასაც ჩვენ ვიძახით. ძალიან ხშირია და ძალიან ყველა პაციენტს ცხადია, ხა არავინ არ გამოიტირებს, მაგრამ ესეთი რთული შემთხვევები, ესეთი ელემენტარული ოპერაცია თავდება პაციენტის სიკვდილით. წარმოუდგენელია. არა, ეს აბსოლუტურად დაუშვებელია, აბსოლუტურად დაუშვებელი შემთხვევაა. ხა არ ვიცი ამ კონკრეტულ შემთხვევაში რა იყო, მაგრამ თავისთავად ხადია, ხა კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ არ განვიხილავთ, არ ვიცი, შესაძლოა მართლაც ექიმების ბრალი სულაც არ არის, ჩვენ ხა სასამართლო არ არის, რომ დავადგინოთ. იცით რა, ბრალეულობა და შეცდომა მანდ კიდე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებია. გასარკვევი ხოლმე ხა აღმოჩნდა რომ შეცდომა და ადამიანი ეს განუყოფელი ნაწილია, ხო? ყველას ადამიანია და ყველას მოსდის შეცდომა, ყველა უშვებს შეცდომას. ამიტომ და ექიმი მათ შორის და ექიმის გარემო და სამედიცინო გარემო კიდევ უფრო რთულია, იცით, კომპლექსურია, ძალიან ბევრი აპარატურაა, ბევრი ახალი წამლებია, ექიმი თვითონ სტრესულ სიტუაციაშია, როცა პაციენტთან არის და თუ მძიმე შემთხვევა მითუმეტეს. და ამიტომ ალბათობა იმისა, რომ შეცდომა იყოს დაშვებული, მატულობს ესეთ გარემოში. ამოცანა სახელმწიფოსი ადგილობრივად იმ სამეცნიერო დაწესებულების უნდა იყოს ის, რომ შეიქმნას ისეთი სისტემა, რომელიც მინიმუმამდე დაიყვანს ამ შეცდომის ალბათობას. და ესეც საშუალებები არსებობს. ეს თქვენ მკითხეთ, ეხა რატომ არ? Ну, ალბათ არ არის ნება, არ ვიცი. დანარჩენ შემთხვევაში საბედნიეროდ ჯანდაცვის ხარისხის გამაუმჯობესებელი პროგრამების დანერგვა სულაც არის ძვირი. ძალიან იაფი. აი, მაგალითად, ცნობილია, რომ ხელის კარგად დაბანა 50%-ით ამცირებს საავადმყოფო შიდა ინფექციების რისკს. მარტივია რა, უნდა იყოს ხელის დასაბანი საშუალება და დამთავრდა ამით და უბრალოდ ვიღაცა უნდა აკონტროლოს, რომ ექიმები, ექთნები, სამეცნიერო პერსონალი ყველა იბანდეს სწორად. მარტივი დასანერგია შეიძლება, ალბათ საპნის ხარჯია ძალიან. ხო, არც ისე ძვირი. ამიტომ სურვილი უნდა იყოს და უნდა იყოს ნება, რომ ეს განხორციელდეს და სხვა შემთხვევაში აუცილებლად ეს. ეხლა ეს ნება არ არის როგორც ჩანს. მე როგორც ხედავ, სამწუხაროდ არ არის. ჩვენ ქვეყანაში ძალიან რაღაცნაირად სახელმწიფომ თითქოს აიცილა ეს ვალდებულებები, რომელიც ჯანდაცვასთან მიმართებით ქონდა და ყველაფერი გადაცა კერძო სისტემას, რომელიც ყოველთვის ესე პაციენტების ინტერესებიდან გამომდინარე შეიძლება არ იყოს ეფექტური არ აღმოჩნდა ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი სასანია იყო ჩვენი სტუმარი, მე კიდევ გემშვიდობით ორშაბათამდე შევხვდებით ერთმანეთს. ზუსტად 10-ზე მეცხრეში, მეცხრეზე მატრიცაში ორშაბათამდე.